ეროვნულ ნაკრებს დორტმუნდში გულშემატკივრობდა პრემიერ-მინისტრი, მოედანზე იმყოფებოდა კახაკალაძე, ასევე იმყოფებოდნენ საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები. ირაკლი კობახიძე ფეხბურთელებს ღირსეული თამაშისა და ევროპის ჩემპიონატზე პირველი გოლისთვის მადლობას უხდის. მადლობა ჩვენს გმირ ბიჭებს, ასეთი თავდადებისთვის წერენ სოციალურ ქსელში მართველი გუნდის ლიდერები. Madluba biçebs ghirseuli tamashistvis, madluba Evropis chempionatze pirveli golistvis. Dges pirvel khulamde mkholod igbali dagvaqlda. Qolaperi tsina. Madluba sakartvelos saphekhburto nagrebis tsevrebs ghirseuli tamashistvis. Madluba imistvis, rom Evropis chempionatze sakartvelos drosha pirvelad aprialda da sakhmtsipo himni pirvelad ashgherda. Qolam ertad vnakhet tu rogori ghirsebit professionalizmit mteli gulita da sulit ibrzola gamarjobisvis nagrebis titoulma phekhburtelma. Tsin nishnolvani matchebi gveloldeba. Zarmatebebs vusureb eronul nagrebsa da chvens kveqanas. ჩვენ ვნახეთ ჩვენი ბიჭების ღირსეული თამაში საქართველოს ნაკრების სახელით ევროპის ჩემპიონატზე. ვნახეთ მათი ბოლომდე ბრძოლის ჟინი და შემართება. მადლობა გიორგი მიქაუტაძეს ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს სახელით გატანილი პირველი გოლისთვის. მადლობა ნაკრების თითოეულ წევრს დღევანდელი დღისთვის. წინ მნიშვნელოვანი მატჩები გველოდება, სადაც ეროვნული ნაკრები კიდევ უფრო მეტი შემართებით, მეტი მონდომებით წარდგება. წარმატებები ეროვნულ ნაკრებს და ჩვენს ქვეყანას. Madluba ჩვენს გმირ ბიჭებს ასეთი თავდადებისთვის. ბრძოლა ბოლომდე. ყველაფერი წინ არის. Და არ დაგვავიწყდეს, რომ დღეს ასევე ისტორიული დღეა. საქართველოს ისტორიაში პირველად ითამაშა და პირველი გოლიც გაიტანა ევროპის ჩემპიონატზე. გილაცავთ ევროპის ჩემპიონატზე პირველ გოლს. Madluba ჩვენს ბიჭებს თავდადებისთვის. დღეს ისტორიული თამაშის მომსწრენი გავხდით. წინ ბევრი წარმატება გველოდება. ამერიკის ელჩი ძლიერ პარტნიორობაზე საუბრობს, თუმცა ხელისუფლება ორმაგ სტანდარტზე მიუთითებს. ორმაგი სტანდარტი ეხება მათ შორის ვიზების საკითხს. ამერიკა საქართველოს გასული წლის მონაცემებით აყენებს ისეთი ქვეყნების გვერდით, როგორიცაა მაგალითად სუდანი, კონგო. ამავე მონაცემებით ირკვევა, რომ ამერიკა რუსეთისა და ბელარუსის მოქალაქეებსაც კი უფრო მარტივად აძლევს ვიზებს. მეგინ არსავიძია პირდაპირ ეთერში. საქართველოს მოქალაქეებისთვის ვიზების გაცემაზე უარის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია. ეს შეადგენს 49.23%-ს და 204 ქვეყნიდან, რომელზე ინფორმაციასაც სახელმწიფო დეპარტამენტი აუცილებს, საქართველო 172 ადგილზეა. ამავე სტატისტიკის მიხედვით საქართველოზე მარტივად ვიზებს რუსეთისა და ბელარუსის მოქალაქეებს აძლევენ. გარდა ამისა, ამერიკის შეერთებული შტატების ვიზას ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებზე მარტივად იღებენ ანგოლას, ბურკინა-ფასოს, გვინეა-ბისაუს მოქალაქეები. საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გამოქვეყნებულ სტატისტიკაში ისეთ ქვეყნებთან ერთადაა, როგორიცაა მაგალითად სუდანი და კონგო. ასეთი მიდგომა სახელმწიფო გუნდის შეფასებით არ შეესაბამება სტრატეგიული პარტნიორის დამოკიდებულებას და არის ორმაგი სტანდარტი. ოპოზიციაში კი ცდილობენ ეს მონაცემები საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკას დააბრალონ. საქართველოს ხელისუფლებას ოდნავ მაინც რომ აინტერესებდეს ქართველი ხალხის ბედი და ის სიკეთეები, რომელიც შესაძლებელია საქართველოს მოქალაქეებმა მიიღონ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, გაიწვევდნენ რუსუკანოს თავის დროზე. თუ გსურს უვიზო მიმოსვლა, ყოველგვარი შეზღუდვების მოხსნა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ჩვენ უნდა შევცვალოთ ხელისუფლება. ქართული ოცნება ეს მავნებელი პოლიტიკური დაჯგუფება რო არის ხელისუფლებაში, მაგით ხდება ეს ყველაფერი. ეგრო ხელისუფლებაში არ ყოფილიყო და 2020 წელს ხელისუფლება რო შეგვეცვალა, მე პირადად ქონდა არაერთი საუბარი ამერიკის შეერთებულ შტატებში, დღეს თქვენ უვიზოთ იმედით ამერიკის შეერთებულ შტატებში. რუსეთთან მიმართებაში არის შესაბამისი პოლიტიკა. არსებობს რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც ფაქტობრივად დისიდენტები არიან და გაურბიან იმ რეჟიმს, რომელიც პუტინმა დაამკვიდრა. სტრატეგიული პარტნიორული ურთიერთობა გულისხმობს ურთიერთობას, როდესაც სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის მოსახლეობა თავისუფლად შეზღუდვების გარეშე გადაადგილდება ამ ქვეყნებში და ეს დამოკიდებულება აისახება იმ სავიზო რეჟიმით, რომელიც ქვეყნებს შორის არსებობს. ჩვენ ერთი მხრივ ვისმენთ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტისგან ერთგვარ განცხადებებს, სურვილებს, რომ ჩვენ ვართ სტრატეგიული პარტნიორები და ეს პარტნიორობა გრძელდება აწლევლების განმავლობაში, და მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს სტატისტიკა, ისეთი ქვეყნები, რომლებიც შეერთებულ შტატებთან არ არიან სტრატეგიულ ურთიერთობაში, მათ მოქალაქეებს ბევრად გამარტივებული რეჟიმი გააჩნიათ სავიზო მომსახურების, ვიდრე საქართველოს. ეს, რა თქმა უნდა, ორმაგ
სტანდარტზე მიუთითებს. ის პრაქტიკა, რომ საქართველოს მოქალაქეებს აქვს ძალიან დაბალი მაჩვენებელი ვიზაზე დადებითი პასუხის ამერიკის შეერთებულ შტატებში არის ძალიან სამწუხარო და არ შეესაბამება იმ მეგობრობას, რომელიც ჩვენს ქვეყნებში არსებობს. ერთის მხრივ გვაქვს საერთაშორისო მისიებში საქართველოს კონტრიბუცია, რომელიც აღემატება ნატოს წევრი ქვეყნების წვლილსაც კი და მეორეს მხრივ გვაქვს ჩვენი მოქალაქეებისთვის ვიზის მიცემაზე უარის მაჩვენებელი, რომელიც რუსეთის და აფრიკის ზოგიერთი ქვეყნის მაჩვენებელზე უფრო დაბალი არის. შესაბამისად, მე ვფიქრობ, როდესაც მეგობრულ ურთიერთობებზეა საუბარი, ერთ-ერთი პირველი, რაც უნდა გადაიხედოს, არის სწორედ ეს საკითხი, ვინაიდან ეს ადარდებს ჩვენს მოქალაქეებს, ეს უშუალოდ ხება ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენი მოქალაქეები იმსახურებენ, რომ ამ მხრივ უფრო სამართლიანი გადაწყვეტილებები და ობიექტური გადაწყვეტილებები იგებოდეს მათ მიმართ. ოპოზიცია ამ სტატისტიკის ერთ-ერთ მიზეზად, როგორც მოისმინეთ, გამჭვირვალობის შესახებ კანონს ასახელებს, რომელსაც რუსულს უწოდებს. ამას კი აცხადებენ იმ დროს, როგორც აღნიშნე, რუსეთის მოქალაქეებს ამერიკის ვიზა გაცილებით მარტივად, რუსეთის მოქალაქეები ამერიკის ვიზას გაცილებით მარტივად იღებენ. მეორე მხრივ კი მონაცემები, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტმა გავრცელა, 2023 წლის მაჩვენებლებს ასახავს, რაც გამჭვირვალობის კანონის მიღებამდე პერიოდია. ეს მეგი ნარსავიძე იყო. ხოლ პარლამენტი ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ საკანონმდებლო პაკეტის საკომიტეტო განხილვებს იწყებს. პროექტებს იურიდიული კომიტეტი განიხილავს. პროპაგანდის მხარეს დგას ოპოზიცია, ისინი ცვლილებებს მხარს არ უჭერენ. დეტალებით გიორგი აბაზაძე. ოჯახური ღირებულებები და არასრულწლოვანთა უფლებების დაცვა ოპოზიციას ესმის. სხვანაირად შესაბამისად ემიჯნებიან არა პროპაგანდას, არამედ კანონპროექტს, რომელიც აკრძალავს სწორედ უფლებების დაცვით ეგრეთ წოდებულ ლგბტ პროპაგანდას საკანონმდებლო ჩარჩოში მოაქცევს. შვილდაყვანის საკითხებს, ქორწინების დეფინიციას და სქესის შეცვლის პროცედურებს. ოპოზიციის მიერ მოფიქრებული ტრენდი, რომ ეს საკითხი არ აინტერესებს საზოგადოებას და არის მოგონილი კვლავ არის აქტუალური, თუმცა ნაწილს მაინც უწევს იმის აღიარება, რომ პროპაგანდა არის საფრთხე, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ დოკუმენტი ქართული ოცნების მიერ არის მომზადებული, არ უჭერენ მხარს და ირჩევენ პროპაგანდის მხარეს დგომას. პროპაგანდის საფრთხე, რა თქმა უნდა, არსებობს და უნდა გვესმოდეს, რომ პროპაგანდა მით უმეტეს ბავშვებზე მიმართული ჩვენც კატეგორიულად მიუღებელია. აქ უბრალოდ კითხვა, აქ ორი კითხვა არ არსებობს და რა თქმა უნდა ისტორია. ეს კანონპროექტი იმიტომ კი არ ჭირდებათ, რომ ბავშვები დაიცვან, ჭირდებათ იმიტომ, რომ ძალაუფლება შეინარჩუნონ. ეს არ არის ის, რაც აწუხებს საქართველოს მოქალაქეებს. მე ვერ ვნახე ვერცერთი ადამიანი, დავდივარ, არ ვიცი, ყველა ქალაქი მოვიარეს თითქმის დასავლეთ საქართველოში. მე ვერ ვნახე ვერცერთი ადამიანი, რომელსაც LGBT პროპაგანდა აწუხებს. ასობით საქართველოს მოქალაქესთან პირდაპირი კომუნიკაციის დროს არც ერთი მათგანი არ აყენებს ამ საკითხს. მართველი გუნდი კი სწორედ საზოგადოების უმრავლესობის სურვილითა და დაკვეთით ხსნის კანონპროექტის კანონად ქცევის აუცილებლობას საუბრობენ. საერთაშორისო პრაქტიკაზე დაყრდნობითაც თუ რა მოიტანა რიგ ქვეყნებში მოზრდებში წარმოებულმა პროპაგანდამ უკვე შემდეგ. იყო კონკრეტულ საკითხებზე პირდაპირი აქტიური ჩართულობა, რომ ბაღებში დაგვეწყო შეტანა სასწავლო კურსის, რომ სკოლის ბავშვებისთვის და ბაღში ბავშვებისთვის ესწავლებინათ, რას ნიშნავს ორი ერთნაირსქესიანი პირის შვილად ყოლა და რა შედეგებს იწვევს, როგორ გზნობენ ისინი თავს. ანუ ეს სწავლების კურსის შეტანაზე იყო აქტიური მოწოდებები და ჩართულობა დახურულ კარს მიღმა და კიდევ ბევრი სხვა მოცემულობა, როდესაც დაიბეჭდა კონკრეტული საინფორმაციო ბავშვებისთვის ხელმისაწვდომი ბუკლეტები, სადაც იყო ეს ყველაფერი წარმოჩენილი პროპაგანდის და პოპულარიზაციის მიზნით და ასე შემდგომ. ამიტომ ჩვენ ეს ხელისგულზე ვიდევს უკვე. აქ საჭიროა ჩარევა და მოქმედება, ოღონდ არა უხეშად, არა ვინმის უფლების ხარჯზე. ოპოზიციის დამოკიდებულება ასახავს მათ რეალურ სულისკვეთებას. ისინი თუკი არ ემხრობიან ამ პროპაგანდის წინააღმდეგ არსებულ საკანონმდებლო სივრცეს, ისინი მას მხარს უჭერენ და აუცილებლად შესაბამის პასუხს განაჩენს ისინი ქართული საზოგადოებისგან მიიღებენ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს. ხოლ დოკუმენტი ჯერ გაერთიანებული კომიტეტების სხდომაზე გავა, შემდეგ კი უკვე იურიდიულ კომიტეტზე განიხილავენ. საუბარია ერთ ძირითად და 18 გამომდინარე კანონპროექტზე.
პირდაპირ ეთერში გიორგი აბაზაძე საუბრობდა. Პარლამენტში სახალხო დამცველის ანგარიში განიხილეს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტზე დეტალურად იმშელეს დაახლოებით 400 გვერდიან დოკუმენტზე ანგარიში ყურადღება გამახვილებულია ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარების შესახებ. კომიტეტზე საუბარი იყო ბულინგსა და 2024 წლის არჩევნებზეც. ოპოზიცია სახალხო დამცველის ანგარიშის განხილვას არ ესწრებოდა. 2023 წელს განსაკუთრებით საგანგაშო იყო საოკუპაციო რეჟიმის მიერ თამაზ გინტურის კვლელობა, რაც გამოძახილია იმის, რომ ამ დრომდე დაურჩელი არიან საქართველოს 4 მოქალაქის, დავით ბაშარულის, გიგა ოთხოზორიას, არჩილ ტატუნაშვილისა და ირაკლი ყვარაცხელიას კვლელობაში უშუალოდ მონაწილეს საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები, რაზეც პასუხისმგებლობა რუსეთის ფედერაციას ეკისრება. აქვე უნდა აღინიშნოს საოკუპაციო ძალების მიერ საქართველოს მოქალაქის თემურ კირბაევის სიცოცხლის ხელყოფის სავარაუდო ფაქტი. სიცოცხლის უფლების დარღვასთან ერთად სამცხოვრებლად კვლავ გრძელდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე მოქალაქეთა უკანონო დაკავებებისა და არასათანადო მოპყრობის პრაქტიკა. წლების განმავლობაში უმნიშვნელოვანეს გამოწვევა პენიტენციურ დაწესებულებში არსებული მდგომარეობა. გასულ წელს მსგავსად კვლავ სერიოზულ გამოწვევად რჩებოდა დაწესებულების გადატვირთულობა და არაფორმალური მეთოდებით მართულობის ცალკეული შემთხვევები. რამდენად მოითხოვს რეაგირებას ის ფაქტი, რომ ჩემი და ჩემი კოლეგების ოჯახის წევრები, მათ შორის არასრულწლოვანები, მოხუცები, სერიოზული ბულინგის მსხვერპლი გახდნენ იმის გამო, რომ მათმა ოჯახის წევრმა მისი ფუნქცია შეასრულა ძალიან მაღალ დონეზე. ცალსახად აღნიშნავ, რომ არამედ როგორც სახალხო დამცველისთვის, როგორც ადამიანისთვის აბსოლუტურად მიუღებელი არის ნებისმიერი ტიპის ბულინგი. მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც ეს ეხება არამხოლოდ პოლიტიკოს, არამედ ეხება მისი ოჯახის წევრებს, როდესაც ეს არის დაკავშირებული არასრულწლოვანებთან, ბავშვებთან და ეს ყველაფერი აისახება ამ ოჯახის წევრების ფსიქიკურ და ემოციურ მდგომარეობას. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ბავშვები არ აგებენ პასუხს, ცნობილი არის მშობლების გადაწყვეტილებებზე. არც ოჯახის წევრები არ აგებენ ამ შემთხვევაში პასუხს, მაგალითად ქალბატონ ირმას გადაწყვეტილებებზე. სამწუხარო არის ის ფაქტი, რომ სახალხო დამცველის საკომიტეტო მოსმენას არ ესწრება ოპოზიცია. ფიქრობ, ეს მათ პასუხისმგებლობაზე პირდაპირ აისახება. კომიტეტზე ბოიკოტ საქართველოს პარლამენტის რეგლამენტი არ ითვალისწინებს. ეს ფიქრობ, რომ დაღის დასმა არის თვითონ ამ ოპოზიციისთვის, მაგრამ ეს არის მათი არჩევანი, როგორც ჩანს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნარკოდანაშაულისთვის 27 ადამიანი დააკავა, მათ შორის 15 ნარკორეალიზატორია. დაკავებულებს შორის არიან როგორც საქართველოს, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეები. სამართალდამცველებმა ამოიღეს დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები. მოსამართლის განჩინების საფუძველზე დაკავებული პირებისგან რამდენჯერმე განხორციელდა ნარკოტიკების საკონტროლო შესყიდვა და აღნიშნული შესყიდვების ფარული აუდიო ვიდეო ჩაწერა. დანაშაულები 20 წლამდეან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი გაიმართა სხდომაზე მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის უცვლელად 8%-ზე დატოვების გადაწყვეტილება მიიღეს. კიდევ გამომნარე, რომ ბოლო პერიოდში ფინანსურ ბაზრებზე დაფიქსირდა რყევები და ეს მეტწილად ხელოვნური აჟიოტაჟით იყო განპირობებული. ამან გამოიწვია გარკვეული გაუარესება ინფლაციური მოლოდინების. ჩვენ ამ ეტაპზე მივიღეთ გადაწყვეტილება რეფინანსირების განაკვეთი უცვლელად დაგვეტოვებინა 8%-ის დონეზე, თუმცა ვხედავთ, რომ მაკროეკონომიკური ფუნდამენტური ფაქტორები კლავაც ძლიერია, კლავაც დადებითია. გამომნარე, აქედან ჩვენ გვაქვს ყველა საფუძველი ვივარაუდოთ, რომ კლავ ალბათ სხვა თანაბარ პირობებში ჩვენ გავაგრძელებთ მონეტარული პოლიტიკის შემსუბუქებას. შამქორი 2024 ვაზიანის პოლიგონზე საჩვენებელი სწავლები დასრულდა. მეოთხე ქვეითი ბრიგადის სამხედრო მოსამსახურეებმა საველე სიტუაციური სწავლება საბრძოლო სროლებით, მეხუთე საარტილერიო ბრიგადის საბრძოლო საინჟინრო ბატალიონის ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობის ქვედანაყოფების მხარდაჭერით ჩაატარეს. საველე სწავლება მიზნად ისახავდა ქვედანაყოფების სინქრონიზებულ მოქმედებას, მოსალოდნელ საფრთხეებზე მყისიერ რეაგირებასა და ამოცანების შესრულებას.
დასრულდა სამეთაურო საშტაბოს სწავლება შამქორი 24, რომლის მიზანი იყო სამხედრო გადაწყვეტილების მიღების პროცესის დახვეწა, მართვა და კონტროლის გაუმჯობესება და შტაბებს შორის კოორდინაცია. აღნიშნულ სწავლებაში მონაწილეობდა აღმოსავლეთ სარდლობა, ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობა, განათლების სარდლობა და ლოჯისტიკური ქვედანაყოფები. სწავლებამ წარმატებით ჩაიარა. ბატალიონმა განახორციელა მოწინააღმდეგის ბლოკირება, ტაქტიკური დავალება იყო, ასევე ქვეით ქვედანაყოფებს ჰქონდა შენარჩუნება ადგილმდებარეობის, ჰქონდათ ჯავშან საწინააღმდეგო ჩასაფრება. ასევე მნიშვნელოვანია, რომ პირველად ჩატარდა ჰარდების გამოყენებით ეს სწავლება, როგორც ქვეით ქვედანაყოფებისათვის, ისე მექანიზირებული ქვედანაყოფებისათვის. სამხედრო ოპერაციების დაგეგმის დროს გათვალისწინებულია საერთო მიზნებში ამ ოპერაციების ერთობლივად დაგეგმა და აღსრულება და კოორდინირება, უახლესი და თანამედროვე სისტემების გამოყენება მართვა და კონტროლის აღსრულებისათვის. ასევე ამ სწავლებაზე გამოყენებული არის სიმულაციური საშუალებების, ბოლოთაობის და ბოლოდონის შესაძლებლობები. აჭარაში ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფლებში გაზიფიცირების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. ინფრასტრუქტურა შენდება ისეთ დასახლებებში, სადაც ბუნებრივ აირს მოსახლეობა არასდროს მოიხმარდა. 2013-24 წლებში ჯამურად ქვეყნის მასშტაბით გაზიფიცირდა 828 დასახლებული პუნქტი და 199,250 აბონენტმა შეძლო ბუნებრივი გაზით სარგებლობა. დაგეგმილი სამუშაოების შესრულების შემდეგ 2025 წლისთვის ქვეყნის გაზიფიცირების დონე 93% მიაღწევს. ხელვაჩაურის რამდენიმე სოფელში მიმდინარეობს ცენტრალური მაგისტრალური ქსელური ინფრასტრუქტურის მოწყობა. უნდა აღინიშნოს, რომ ამ დრომდე მაღალმთიანი აჭარის აღნიშნულ სოფლებში არ ჰქონდა ადგილობრივ მოცხოვრებლებს ბუნებრივი აირით სარგებლობის შესაძლებლობა. შესაბამისად, აღნიშნული სამუშაოების დასრულების შედეგად ადგილობრივ წარმომადგენლობას, ადგილობრივ მოსახლეს ექნება შესაძლებლობა, რომ ისარგებლოს ბუნებრივი აირით. ჯამურად აშენდება 75,000 ქუბიური მეტრი გასადენი. სამუშაოების დასრულების შემდეგ 360 აბონენტს შეეძლება ისარგებლოს ბუნებრივი გაზით. აღნიშნულ სამუშაოებს საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანია ახორციელებს მთავრობის შესაბამის განკარგულების საფუძველზე. ეს პროექტი მაჭახლის ხეობის გაზიფიცირების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტია ჩვენთვის. მოსახლეობა კმაყოფილი არის, მიესალმება ამ პროექტს და მადლობელი არის უხდის სათანადო ხელმძღვანელებს ასეთი მასშტაბური პროექტის განხორციელებას. ეთერში რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ქრონიკა პირდაპირ ეთერში 16 საათზე ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად დაბრუნდება ნახვამდის.